ის რასაც ჩვენ დავაკვირდით და რაც ფაქტობრივად მიმდინარე წელს გამოუკვეთეთ, არის ის, რომ ახალწლის ადგილობრივი თვითმართველობა და უშუალოდ საკრებულო რეალურად მორგებული არის ახალციხის მერის, ასე ვთქვათ, ნებასა და სურვილებს და ჩვენ ვნახეთ, რომ რეალურად მას შემდგომ, რაც ამოწვევი საკრებულო შეიკრიბა, აბსოლუტურად მერის შეტანილი ყველა საკითხი ზუსტად ინფორმით დაამტკიცა, რა ფორმითაც ახალციხის მუნიციპალიტეტის მერმა ეს შეიტანა და წარადგინა. რაც ფიქრობ, რომ ახალ ძალიან ცუდია და სწორედ წელს გამოკვეთეთ ის, რომ რეალურად ახალციხის საკრებულო ვერ ასრულებს თავის მთავარ ფუნქციას, რაც არის, ასე ვთქვათ, ზედამხედველობა და კონტროლი ახალციხის თვითმართველობის. რაც შეეხება უშუალოდ რეგიონს, მიმდინარე წელს გამოიკვეთა ჩვენი კორუფციის რუკაზე, რომ ელიტორი კორუფციის თვალსაზრისით სამცხე-ჯავახეთი სამწუხაროდ ერთ-ერთი მოწინავე რეგიონია. ჩვენ 6 შესაძლო, ასე ვთქვათ, კორუფციული ფაქტი გამოვავლინეთ და გამოვსახეთ ჩვენს კორუფციის რუკაზე, რომელიც მიმდინარე წელს გაკეთდა და გარდა ამ 6-ისა ვფიქრობ, რომ უნდა გავიხსენოთ ამ მიმართულებით ბორჯომის მუნიციპალიტეტის, ასე ვთქვათ, წარმომადგენლები, მერი და საკრებულო სამჯდომარე, რომლებიც მისცეს პასუხისგებლობაში სწორედაც რომ კორუფციის, ასე ვთქვათ, ბრალდებით და კორუფციის ბრალდებით. რაც შეეხება არჩევნებს, არჩევნების თვალსაზრისითაც რეალურად განსხვავებული მიმდინარე წლების არჩევნებში არაფერი გვინახავს. ისევ იყო ზეწოლა, ისევ იყო დაშინება, განსაკუთრებით ენზელ მკოიანის მიმართულებით და ჯავახეთში ფიქსირდებოდა მსგავსი ფაქტები და უშუალოდ არჩევნების დღეს ისევ ვნახეთ, როგორ იყვნენ ჩართული მშოვლობრივ საარჩევნო კომისიების მუშაობაში ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლები და უშუალოდ საკრებულოს დეპუტატებიც კი, რომლებსაც ძალიან ისეთა არცხვენოდათ არ ერიდებოდა და რაღაც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებად იყვნენ რეგისტრირებულები, რაც ფიქრობ, რომ ცალსახად ცუდია და რეგიონის ცხოვრებისთვის არის უკან გადადგმული ნაბიჯი. საერთო ჯამში ძალიან მძიმე წელი იყო როგორც მოსახლეობისთვის, ასევე ადგილობრივი და ასევე ცენტრალური ხელისუფლებისთვის და ზოგადად ქვეყნისთვის, ამ შექმნილი პანდემიური სიტუაციიდან გამომდინარე. გარკვეულწილად კარგია ის, რომ რაღაცა ინფრასტრუქტურული პროექტები გაგრძელდა და არ შეჩერდა. იყო რამოდენიმე სოფელში საგზაო საფარის მოწყობა, ხო, წყლის, რაღაცა სარწყავი სისტემების ქალაქშიც, მაგრამ რამდენად იყო ეს ყველაფერი აი ამ სიტუაციიდან გამომდინარე, ეს რთული სათქმელია, იმიტომ რომ ფაქტიურად ძალიან ბევრი მოქალაქე აღმოჩნდა შიმშილის პირისპირ მარტო. მე არ ვამბობ ადგილობრივ ხელისუფლებას მთელი თავისი რესურსები სრულიად უნდა მიემართა იმის გერო ამ ადამიანებს დახმარებოდა, მაგრამ გაცილებით მეტი უნდა გაკეთებულიყო ამ მიმართულებით, ვინმე გაკეთდა. ძირითადად ეხლა იმ სიტუაციაში, რასაც ჩვენ ხედავდით, განსაკუთრებით გაზაფხულზე უფრო აქტიურები იყვნენ საზოგადოებრივი ორგანიზაციები და კერძო პირები, ბიზნესმენები, ვინმე მუნიციპალიტეტი, რაც ფიქრობ, რომ არ არის სწორი, იმიტომ რომ მუნიციპალიტეტი ადგილობრივი მოსახლეობის საჭიროებებზე უნდა იყოს მორგებული და არ უნდა ელოდებოდეს საზოგადოებრივი ორგანიზაციების ან კერძო პირების კეთილნებას იმისათვის, რომ საკუთარ მოსახლეობას ელემენტარულად გადარჩენაში დაეხმაროს, რის წინაშეც ფაქტიურად გაზაფხულზე იდგა რეგიონის და მუნიციპალიტეტის მოსახლეობა. დანარჩენი ახლა მიუხედავად იმისა, რომ კი ბატონო რაღაცა შეზღუდულ რეჟიმში გვიწევს ყველას მუშაობა და ყველანი ვართ რაღაცა COVID-ის საფრთხის წინაშე, ჩემ და გასაკვირად წელს მუნიციპალიტეტმა რაღაცა შემჭიდროებულ ვადებში ისე რომ არც გაუგია მე პირადად ყოველ შემთხვევაში ადამიანი, რომელიც დაინტერესებული ვარ ხოლმე მსგავს საკითხებით, არც კი გამიგია, რომ ბიუჯეტი ხილავდა მუნიციპალიტეტი, არც გამოქვეყნებული ბიუჯეტი მინახავს და აი სადმე უბრალოდ მედიის საშუალებით გავიგე, რომ ბიუჯეტს განიხილავდა, რა ძალიან ცუდია და მითუმეტეს ესეთ კრიტიკულ სიტუაციებში მოქალაქეთა ჩართულობა გაცილებით მაღალი უნდა იყოს. ამ პერიოდში ერთნაირად დავზარალდით ყველა, თუმცა კი უნდა ითქვას, რომ თუ ჩვენ გადავწყვეტთ ახლა ადგილობრივ თვითმართველობის მუშაობის შეფასებით, მიუხედავად ამ ყველაფრისა, რაღაც ინფრასტრუქტურული პროექტები მაინც გრძელდებოდა, ვხედავთ ქალაქში გალამას და ბევრი ძალიან კარგი რამ გააკეთა.
თუმცა კი ამ სიტუაციამ უფრო გამჭვირვალობის თვალსაზრისით ან ჩართულობის მოქალაქეთა ჩართულობას შეამცირა, ბევრად შეამცირა. მაგალითად წლევანდელი ბიუჯეტის განხილვაზე ვერ მიიღებდა ბევრი დიდი რაოდენობა მოსახლეობის მონაწილეობას, თუმცა მე მაინც იმეც ვიტოვებ, რომ იგი გამოქვეყნდება და ჩვენ გავიცნობთ, რომ რა არის მომავალ ბიუჯეტში.